Kaliyebis shemoseva Kakhetchi mosakhlobas soplis meorneobis saministrosa da adgilobrivi khelisuflebas uquradgebobashi adanashaulebs. Akhmetis rayonshi Kaliyebisagan 7 sektarze uke ganadgurebulia simindis, keris da khorblis natesebi. Balakhi agar darcha sadzaurebze zris gamoc glekhebs sakonlis gamoqveba uchirt. Dasakhlebul punktebamde metrebi gaa darchenili. Kakhelebis situatsias katastrofa tafaseben chveni reportaji Alvanidan. Zemu Alvanshi Kaliyebis Simindis, Kerisa da Khorblis natesebs sheesivnen. Mavne mtserebma soplis natsili sarchos gareshe datoves. Ეს ის მინდორია, რომელიც კალიებმა მთლიანად შეჭამეს. Საერთო ჯამში მწერებმა 700 ჰექტარი მიწის ფართობი გაანადგურეს. 1300 კომლიანი სოფელი შესაძლოა მოსავლის გარეშე დარჩეს. როგორც ადგილობრივები ამბობენ, კალიების ასეთი შემოსევა არასდროს უნახავთ. 74 წლის კაცი ვერ, მე არ მახსოვს ის კალიების შემოსევა. შეესია იქ და ტანებს და ძოვენ ყანას პირდაპირ. მაროკოული ჯიშის კალიას ალვანელები საკუთარი ძალებით ებრძვიან, თუმცა გლეხებს მოსავლის გადარჩენის იმედი აღარა აქვთ. ხელდაკრეფილი ხო არ ვიდგმები და რაღაცა ყოველღონეს ხმარობ, რომ რაღაცნაირად იქნებ ნაწილი მაინც გადავარჩინო. გასხავთ ჩვენსას ვცდილობთ და ვარავი რა გამოარ ვიცი. განადგურდება ვას უწავა კრუკში, წავა კრუკში, მოიქცევს და რა გადარჩი. სიტუაცია რომ ძიმია, ამას ზემო ალვანის რწმუნებულიც აღიარებს. დავით ქააძის განცხადებით არსებობს საფრთხე, რომ სოფელი არამარტო ყანების, არამედ ბოსტნის გარეშეც დარჩეს. აქტიურად საძოვარი განადგურებულია, ყანებსაც მოედო უკვე და გარკვეული ექტრები განადგურა. მავნე მწერებთან საბრძოლველად სოფლის მეურნეობის სამინისტრომ ალვანში სპეციალური ტექნიკა გაგზავნა. სპეციალისტების განცხადებით კალიები ადრეულ ეტაპზე უნდა განადგურდეს. სხვადასხვა პრეპარატები გაგვაჩნია, კალიების საწინააღმდეგო სხვადასხვა ტექნოლოგიები გაგვაჩნია. ახლა ამ შემთხვევაში ჩვენ ვიყიდოთ ცერემოცულობიან შემასხურებელ აგრეგატს. იმ შემთხვევაში თუ კალიების განადგურება ვერ მოხერხდა, 5300 ალვანელი მოსავლის გარეშე დარჩება.